მოგესალმებით, მართლა ძალიან მძიმე ტრაგედიაა, როდესაც ესეთი სრულიად ესეთი ბანალურ სიტუაციაში ახალგაზრდა იღუპება და მისთვის ბანალურში და მისთვის ჩვეულებრივ საღამოს, რაღაცა მშვიდ საღამოს შეიძლება ესეთი რაღაცა მოხდეს რა. აქ რა თქმა უნდა ზოგჯერ არის ხოლმე დაბრალება რაღაცა რატო სპეკულირებთ განსაკუთრებით ხელისუფლების მომხრეების საუბრობენ, რატო სპეკულირებთ თითქოს ესეთი დანაშაული რა თქმა უნდა ყველგან ხდება და რატო იყენებს პოლიტიკურ პოლიტიკურ პრინციპში რატო შემოხდა. ახლა აი აქ ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევის წინაშე დავდექით, რამდენიმე მიმართულებით და ეს კონკრეტული შემთხვევაც ამაზე საუბრობს. რა თქმა უნდა, პირველ რიგში მინდა მის ოჯახს და ახლობლებს და ყველას მიუსამძიმროს ეს ტრაგედია, მაგრამ აი რასთან გვაქვს საქმე. ერთი ის, რომ როგორც აღმოჩნდა კონკრეტულად ის ადამიანი, ვინც არის ბრალდებული ამ კვლევობაში, არის ორჯერ ნასამართლები, მას ჰქონია გარკვეული პრობლემები და მას ასევე აღმოაჩნდა რეგისტრირებული არ არის, ან არარეგისტრირებული არ არის. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ეს ფაქტორიც რეგისტრირებული თუ იყო ერთი უბედურება, მაგრამ მეორეა რომ არარეგისტრირებული არ არის კი ესეთ შემთხვევაში უნდა იყოს გარკვეული კონტროლის ქვეშ უნდა იყოს ადამიანები ისეთი რომელსაც შეიძლება საფრთხის შემცველი იყოს და ეს რაღაცა განსაკუთრებულ წარუმატებლად ეს არის ერთგვარი თვითონ ოპერატიული მუშაობის ნაწილი რომელიც ყველა რაიონულ პოლიციურ ნაყოფილებას უნდა გააჩნდეს იმის რომ იცოდეს სად რა საფრთხეებია და ესეთი შემთხვევა თუ კონკრეტული ადამიანი რომელიც არ აქვს ეს ინფორმაცია როგორ ფიქრობთ ბატონ დიმიტრი არ აქვს ეს ინფორმაცია სხვათა შორის ბოლო პერიოდში დავამთავრებ და გეტყვით იმიტომ რომ შორიდან დავიწყე შეიძლება მაგრამ როდესაც ჩვეულებრივ სახელმწიფოში არსებობს რაღაცა ადამიანი რომელიც არის მიდრეკილი დანაშაულისკენ და ორი ასე ვთქვათ ორჯერ ნასამართლობის შემთხვევაში ეს ფაქტია ხო სახეზე ამ შემთხვევაში უნდა მუშაობდეს ოპერატიული სამსახურები და ამას ავლენდნენ და წინასწარ პრევენციული სამუშაოები დაახლოებით რო ვთქვათ საზოგადოებაში გასაგები იყოს კუკარაჩას პრინციპი რომელიც ახლა ზოგადად აპრობირებული პრაქტიკა თელსოფლებში მაგრამ კიდევ უფრო მძიმე რაღაცასთან გვაქვს საქმე ის რომ კრიმინალთან არის შეზრდილი უბრალოდ სახელმწიფო და კრიმინალი არის შეზრდილი და კრიმინალის გარკვეული ჯგუფები ყველა არა მაგრამ ზოგიერთია ძალიან ბევრი პრაქტიკულად გარკვეულ სერვისებს ასრულებს სახელმწიფოსთვის და შესაბამისად მათ აქვს გარკვეული მხარდაჭერა რომ მათ კონდეთ რაღაცა კარდლანშები კონდეთ იარაღი კონდეთ რაღაცა სხვადასხვა საშუალო და ისეთი ნაკლები სიმძიმის კრიმინალისტვის კონდეთ ისე ვთქვათ დაცულობა კონდეთ რომ საკანონის წინაშე არ არიან პასუხისმგებლები ერთი მეორე როდესაც პოლიციის ძალიან დიდი რესურსი არის წარმართული ისეთ აბსურდულ დავალებებზე როგორც არის პროტესტის აი ესეთი ტიპის დაკავებები დაჭერები ასე ვთქვათ მონიტორინგი Facebook-ის სოციალური ქსელების ანუ სრული სისულელე რომელიც საერთოდ არ უნდა იყოს სისხლის ამბავს ვთქვათ პოლიციის ფუნქციაში და შესაბამისად ეს ხალხი უნდა იყოს გადასროლილი რომ ქვეყანაში უსაფრთხოება და წესრიგი არსებობს ანუ ესეთი პოლიტიკური პრობლემები გვაქვს და ესეთი სისტემური პრობლემები და მეორე და რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მეორე ნაწილი პოლიტიკური ხელმძღვანელობა ქვეყანაში ახალისებს ძალადობას და ძალადობა გარკვეულწილად ხარდაჭერა რა თქმა უნდა მე არ მინდა ვინოს დავაბრალო აი დაავალეს და ყველობა ჩაიდინოს მაგრამ როდესაც შენ ძალადობას ახალისებს როდესაც ჩანს რომ შენს მიერ ხარდაჭერა კრიმინალების სხვადასხვა სფეროში და სხვადასხვა მომენტში მათ შორის იმავე დღეს იმავე საღამოს ეს უკვე კომედიანზე თავდასხმა რომელიც აშკარად ახალისებული და დავალებული იყო ხელისუფლების და როდესაც ესეთი რაღაცები ხდება რა თქმა უნდა ამის უკიდურესი გამოვლინებებიც არის ისეთი ფორმით როგორც არის ყველობები იმიტომ რომ ის კონკრეტული კრიმინალი თავს მე ვეღარ აკონტროლებს სიშვიდობაში ესენი არიან დასტრესილი ფსიქიკა მოშლილი ადამიანები რომელიც მიდრეკილები არიან დანაშაულს და ძალიან ადვილად ჩადიან დანაშაულს ძალიან დაუნდობლად მათ შორის ყველობებსაც კი რა თქმა უნდა აი ეს ერთმანეთთან კავშირშია და როდესაც უპასუხისმგებლოა სახელმწიფო როდესაც არასდროს არ აქვს პასუხი რომ ვინ შეიძლება პასუხისმგებელი იყოს რამე კონკრეტულ შემთხვევაზე უბედურ შემთხვევაზე თუ რაღაცა მომხდარზე როდესაც უნდა გამოვლინდეს ყოველთვის დამნაშავე ვიღაცა პასუხისმგებელი პირი ესენი ყოველთვის ირიდებენ პასუხისმგებლობას და ამბობენ რომ ახლა ყველა ქვეყანაში ხდება და ყველა ქვეყანაში მართლა ხდება დანაშაულმა რეაგირებები არ არის ჩვენთან საერთოდ ამაში ამ ხელისუფლების ძალიან დიდი დანაშაულის სისტემა მოშლილი აქვს და არანაირი პასუხისმგებლობის განცდები ქვეყანაში არ არის ვინც რა არ უნდა მოხდეს ქვეყანაში პასუხისმგებელი რა ბატონ დიმიტრი შეიძლება წინა ხელისუფლებას ან იმის წინას დააბრალოს ყველა ქვეყანაში ხდება ნამდვილად თუმცა არ ვიცი თუ ხდება სადმე რომ მოქმედი დეპუტატი გამოთქვამდეს სურვილს თავდებში ჩაუდგეს პირს რომელიც კონკრეტული ადამიანის ცემაში მონაწილეობდა ხო არ ვიცი თუ ნახეთ ეს
ინფორმაცია სხვათა შორის ამაზე კომენტარი გააკეთეს ოცნებაში და აი გაღიზიანებული მოქალაქე შეხვდა ხო რაღაც ამ დონეზე იყო საკითხი დაყვანილი იგივე სერიიდან რომ ძალადობა ცუდია მაგრამ და შემდეგ როგორც რა ტიპის შეფასებებსაც ვისმენთ ხოლმე აი თითქოს საკითხი არის მარტივი მაგრამ პრობლემის სათავე თქვენც ახსენეთ სად შეიძლება იყოს აი ამაზე რა ტიპის სამუშაო უნდა გაეწიოს ბატონო აი აქედან რა არის გამოსავალი აი ეს მაინტერესებს შეთანხმება მარტივ საკითხებზე იძულება თავიდან თქვათ გავლა ყველა საკითხის რა არის საფრთხის შემცველი იმიტომ რომ სიგნალის მიღება ხდება ხო მოქალაქის მიერ რომელიც უყურებს რომ კონკრეტულად ერთი დეპუტატი მზად არის თავდებში ჩაუდგეს მას ვინც სცემა მეორე არ ვიცი ეს რა წარმოდგენას უქმნის ამ ადამიანს და როგორ თქვათ რისკენ უბიძგებს მარტივად რომ უბიძგებს ეს ყველაფერი ახალისებს ძალადობას როგორც გითხარით იმიტომ რომ ეს ეხლა ჩვენ ხო ვიცით რომ ეს არ არის ვიღაცას თავდებში ჩაუდგა ხო არა ეს არის ორგანიზებული თავდასხმა იყო სამი ადამიანი საკენა ერთ-ერთი მივიდა დასაპატიმრებად იმიტომ რომ ახლა კადრები გამოჩნდა კადრები რო არ ყოფილიყო ამასაც არ მივიღებდით ანუ თვის არ ჩაბარდებოდა უბრალოდ კადრები გავრცელდა ძალიან მალე და მისი სახის ამოცნობა შესაძლებელი გახდა და მოუწიათ ამ მათივე დავალებით შესრულებული ესე ვთქვა ძალადობის გარკვეულად დაჟა, პირობითად, ეხლა ამ პირობითად მათივე დავალებით დაჟილი ადამიანის გამოხსნა მიმდინარეობს. არაფერი ამაში არ არის შემთხვევითი ან ვიღაცას კეთილი ნება. ეს არის ისე ვთქვათ დავალებით ჩადენილი დანაშაული. ეხლა აქ ერთია რომ დავალებას აძლევდა ამ დანაშაულს უწყობ ხელს და ქმნის დანაშაულს და მეორეა მათი რიტორიკა ამ კონკრეტულ თქვა პირობითად თქვათ რომ ეს მართლა სამი მოქალაქე თავს დაესხვა ისე ვთქვათ იმ კომედიანს, ხო? რეალურად მთელი ერთი კვირის განმავლობაში ახალისებდნენ ძალადობას და პრაქტიკულად ასე ვთქვათ ლეგიტიმაციას აძლევდნენ ძალადობას, რომ აბა ადამიანებო, ვინც ჩვენ ხარ გვიჭერს, მიდი და გალახეთ ეს ადამიანი, იმიტომ რომ ხელისუფლების ყველა წარმომადგენელი პრაქტიკულად და მთელი სისტემა მუშაობდა ამ ადამიანის გასაშავებლად, რომ ამენაირად ძალადობის ხორბლი ყოფილიყო. ეს ერთი კონკრეტული შემთხვევა, მაგრამ ნებისმიერი ძალადობისკენ მოწოდები, ნებისმიერი ძალადობის მიმართ ტოლერანტულობა, რომელიც ხელისუფლებისგან მოდის, რა თქმა უნდა, ტირაჟირებას ახდენს ძალადობას და ეს უკვე კონკრეტული აი ამ შანიძის თუ ხორავის ქუჩის შემთხვევის გამოვლინება. ესე იგი, ერთია რომ პირადად ახორციელებს ხელისუფლება ძალადობას და მისი დავალებით ხდება და მეორე არის რომ სიტყვიერად ახალისებს და შესაბამისად მათგან უკონტროლო ესე ვთქვათ ძალადობები ხდება ისეთი უკიდურესი გამოვლინებებით როგორც არის კვლელობა. ეხლა რა უნდა გაკეთდეს? ერთი როგორც მინიმუმ ადეკვატური უნდა იყოს ხელისუფლება რომ ესეთი რაღაცა რო ხდება, თუნდაც არ იყოს მისი უშუალო მონაწილეობა რაღაც დანაშაულში, იმას უნდა კონდეს პასუხისმგებლობაზე და რაღაცა გარკვეული რეაგირება უნდა კონდეს არა მხოლოდ კონკრეტული დამნაშავის წინააღმდეგ, არამედ ასევე უნდა იყოს სისტემის წინააღმდეგ, როგორ მოხდა შესაძლებელი რომ კონკრეტულ დამნაშავის იარაღი აღმოაჩნდა ცეცხლსასროლი იარაღი ადამიანზე რომელიც გარკვეულწილად ყურადღების ქვეშ უნდა ყოფილიყო პოლიციის აღმოჩნდა ყურადღების მიღება ან კიდევ უარესი პოლიციის ფარველობის ქვეშ. ეს ერთი. მეორეა რომ პოლიცია უნდა იყოს ორიენტირებული კრიმინალთა ბრძოლაზე და არა იმ სისულელების კეთებაზე, რომელსაც ახლა ავალებენ, რომელსაც მათ შორის პოლიციელების დიდი სიხარულით არ აკეთებენ, მაგრამ სისტემის ხალხია ეგენი და გარკვეული იერარქიულები არიან და ემორჩილებიან იერარქიასთან დარწმუნებულია, მათთვის უფრო მნიშვნელოვანია კრიმინალთა ბრძოლა, ვიდრე ახალგაზრდა აქტივისტების დაჭერა ტროტუარზე ზომისთვის, ან ამხელა ოპერაციის ჩატარება ვახოსანაიას დაკავების გამო, იმიტომ რომ მან ვიღაცა შეაგინა, ან გამოხატა თავისი აზრი თუნდაც ვიღაცისთვის მიუღებელი ფორმა. ანუ აი პოლიცია სანამ ამაზე არის გადასული და ეს მუშაობს, რა თქმა უნდა, არაფერი არ იქნება. და კიდე ერთ-ერთი ყველაზე მთავარი, რომელიც ყველაზე უხილავია, მაგრამ ყველაზე მეტად ახალისებს კრიმინალს. ხელისუფლება იყენებს კრიმინალს და ის მისი ნაწილი არის. ეს არის როგორც კოლ-ცენტრებთან ურთიერთობაში და მათზე ვთქვათ ზედამხედველობის ნაწილში, ისევ არჩევნებში გვინახია, ხო? და ამას ხედავთ ჩვენ, რომ პოლიცია კრიმინალებს ვერ იჭერს, იმიტომ რომ არ იცის ეს კრიმინალი იქნება და ოცნების ფარველობის ქვეშ არის და ვერ რეაგირებს და უწევს ვიღაცა ასე ვთქვათ არაკრიმინალი შემთხვევითი მოხულიგნო ან ვიღაცა ცოტა დავაშვებული ახალგაზრდა დაჭერა ეს კიდე მეორე უბედურება არის. სერიოზულ კრიმინალთან ბრძოლა არ მიმდინარეობს და პოლიცია არის გარკვეულწილად დაქვემდებარებაში მოყვანილი კრიმინალურ სამყაროსთან. ეს კატასტროფული უბედურებაა ჩვენ. ამიტომაც ამას ესე მარტივად უბრალოდ გადაწყვეტილება მარტივია, მაგრამ იმ ხალხისთვის იქნება ეს მარტივი, ვინც იცის რა უნდა გააკეთოს და რა არ უნდა გააკეთოს და ქართული ოცნება ამას აპირისპიროს აკეთებს ყველაფერს და მივედით იქამდე რომ ეს ესეთი კონკრეტული შემთხვევების ერთობლიობა უკვე ქმნის სისტემურ პრობლემას და არა გამონაკლისს. ეს არის პრობლემა, რომ გამონაკლისები აღარ არის. თუ გამონაკლისი კიდევ ერთხელ ყველგან ხდება, დანაშაული ხდება მათ შორის ისეთ ქვეყნებში, სადაც მინიმუმამდეა დასული დანაშაული, მათ შორის შვედეთი იქნება, ნორვეგია, მაგრამ რეაგირება
დაპირება სახელმწიფოს და სისტემას როგორი აქვს ესე დროს ჩვენ ხედავთ რომ არა ბატონო არავინ არ არის პასუხისმგებელი არავინ არ არის ზოგადად ამაზე პასუხისმგებელი და თავიდან იცილება როგორც არ უნდა მოხდეს აი რაც არ უნდა მოხდეს გასაგებია ბატონო ვახოსანაიას საქმე ახსენეთ თქვენ და ჩვენ მივაწოდეთ ასევე მაყურებელს ინფორმაცია რომ ევროკომისიის სპიკერმა ილაპარაკა ამ საკითხზე თქვა რომ უნდა გაათავისუფლონ ვახოსანაია და ყველა სხვა დაკავებული პირი და მან ასევე ისაუბრა იმ გარემოზე რომელშიც მედიას უწევს მუშაობა ხომ ყულევის საკითხი ამაზეც მინდა იმ კომენტარებზე რომელიც წამოვიდა ევროკომისიიდან ამაზეც მინდა გთხოვოთ განმარტება ვახოს თემით დავიწყოთ და შემდეგ უკვე ყულევზე მინდა გთხოვოთ კომენტარი რა სიგნალია ეს იმ ყველა მხრიდან წამოსული შეფასების გათვალისწინებით რომელიც ჩვენ გვესმის ყულევის ქარხანასთან დაკავშირებით არა, ვახოსანაიაზე არც კი ვიცი რა უნდა თქვა ხო ესეთ შემთხვევაზე ადამიანი კი ვიღაცისთვის და ზოგადად უხეში გამონათქვამების გამო ზის ციხეში ან როაც სრულიად წარმოუდგენელი ანუ არ ვიცი ამას როგორ შეიძლება ახლა მომწონს რა თქმა უნდა მე ეგეთი გამოხატვის ფორმა არ მომწონს და მე თვითონ არ გამოხატა მაგრამ ყველას აქვს გამოხატვის თავისებურება ზოგადად შეიძლება არ მოგწონდეს და რაც თავარია ხელისუფლებას რო არ მოწონს ეს ბევრს არაფერს არ ნიშნავს და არ უნდა ნიშნავდეს მაგრამ ასმა თქვენის ვალდებულებაც აქვს და მათ გადაწყვიტეს რომ რაღაცა ველი გააშუქთავონ და ერთის მხრივ ვიღაცას უკრძალავენ მათ გინებას რაც სამწუხაროდ დაიმსახურა ხელისუფლება და მეორეს რომ თვითონ მოუწოდებებს აკეთებენ ძალადობაზე თუ სადმე ცენზურა უნდა არსებობდეს ცენზურა არა მაგრამ ჩარება უნდა არსებობდეს და ესეთი პრაქტიკები სოფლიოში არსებობს სოციალურ მედიის მიმართაც კი მონიტორინგის რომ ძალადობა არ გაიპაროს და ძალადობისკენ მოწოდებები არ გაჩნდეს სოციალურ მედიაში და ამის მაგივრად ესენი აკეთებენ აი რაღაცა სასაცილო მონიტორი სასაცილო როგორ იქნება ადამიანები ციხეში ზია მაგრამ მართლა არასერიოზული არის ზოგადად არც კი ვიცი როგორ შევაფასო იმიტომ რომ ამოვარდნილი არის ყველანაირი ლოგიკიდან კიდევ ერთხელ თუ რამე არის საჭირო არის ხელისუფლებამ გააჩეროს ძალადობების მოწოდებები და ძალადობები და დავალებები რომელსაც აკეთებს პარლამენტარებს ავალებენ ადამიანების გალახვას ეხლა ეგეც ხო აშკარა იყო რომ დავალებით გააკეთეს ეხლა ორგანიზებული რო იყო ეს ჩანდა და თქვენმა ტელევიზიამ ძალიან კარგად დაადგინა ეს კონკრეტული სქემები როგორ ხდებოდა ეს ორგანიზება და ტაქტიკური შლები როგორ ჩაიკეტათ გზები როგორ გაელახა თავიანთი კოლეგები ეხლა ესეთ შემთხვევაში რა გვიყვეს რომ ვიღაცა რიგითი მოქალაქე რომელსაც ასევე სტრესული აქვს ცხოვრება გარემოებები მიდრეკილია დანაშაულზე ისიც ჩადის დანაშაულს ან ეს პირდაპირ კავშირებშია და ამიტომაც სრულიად აბსურდულია რასაც აკეთებენ ვახოსანაიას მიმართ და ზოგადად მაგ ესეთი ზოგადად ეს სფერო ზოგადად ეს მონიტორინგი ზოგადად სოციალურ მედიის და მეორეში ახალისებენ ძალადობას. ყულევზეც მითხარით ბოლოს ბატონი გაუცილებლად ყულევის საკითხი პრევენციული ზომებიაო კომპანიაში ამბობენ ფაქტობრივი და სამართლებრივი საფუძველი არ აქვსო საგარეო გვეუბნება ასევე ვნახეთ ევროკომისიის წარმომადგენლის განმარტება რა სიგნალია ეს ამბავი. რა სიგნალია ხა ევროკავშირი როგორც ჩანს არის ძალიან ფრთხილი, თუმცა მეორეჯერ არის უკვე პირველჯერ იყო სიტყვიერი შეთანხმება და სანქცია არ გამოწერს, ამათმა როგორც ჩანს გააგრძელეს და ეხლა არის უკვე სანქცია დადებული, მაგრამ ვადა არის ისევ მიცემული ხა. თუ რა ვიცი ვიღაც იყო კიდევ დაიწერა ოფიციალურ მედიაში ასე ვთქვათ საჯარო წყაროებში იყო სუდანში გაიზარდა საქართველოს ასე ვთქვათ ნავთობ პროდუქტების იმპორტი. ნუ სუდანში 11,000%-ით გაიზარდა საქართველოს იმპორტი. მანამდე $500 იყო წინა წლებში და გასულ წელს იყო 70 მილიონი თუ რა. ანუ რეალურად ამ კომპანიამ დაიწყო და მუშაობს და ხედავთ ამას და არის არაერთი უკვე ჟურნალისტური საერთაშორისო ჟურნალისტური გამოძიება რომ ეს კომპანია ემსახურება რუსეთის სპეცსამსახურების და კონკრეტულად სამხედრო დაზვერვის გენერლის ფინანსურ ინტერესებს. ანუ ეს არის ჩრდილოვანი ფლოტის გათეთრების მექანიზმები, რომელიც საბოლოო ჯამში ფინანსურად ყვებავს სამხედრო შემადგენლობას რუსეთისთვის. ანუ რეალურად ამაში არის ბლექსი პეტროლიუმი მხილებული და ერთი რომ მას საშუალება მიცეს რომ საქართველოში გახსნილიყო ეს ვითომ ქარხანა რომელიც რეალურად ქარხანაც არ არის და არაფერი ეთყობა მან მილიონების ინვესტიციის ჭაობში აღებული რამდენიმე მილიარდი თითქოს რაღაცა ხდება შიგ არაფერი რეალურად იქ არ არის და მეორეს მხრივ სახელმწიფოს ფულია კიდე ჩადებული და ის შეჭმული იმიტომ რომ 45 მილიონია თუ არ ვთქვი და საქართველოს განვითარების ბანკიდან მან ჩარიცხული მაგ საქმეში შეტანილი რომელიც არ ვიცით არის თუ არა საერთოდ ახარჯული და რა აქტივს ფლობს სახელმწიფო და აი ეს სახელმწიფოს მიერ ვთქვათ ინვესტირებულ ობიექტის დასანქციების პირასა ნუ დასანქცირებულია ნუ შეუძლია კიდე გამოიძვრინოს თავი მაგრამ რეალურად დასანქცირებულია ამიტომაც ნუ აი აქ ხედავთ ჩვენ რომ სახელმწიფო მონაწილეა ამის ყველაფრის მიუხედავად იმისა რომ ცდილობს რომ აი ეს განცხადებებს ნახე საგარეო ჩვენო
არა ვართო არაფერში მხილებული, მაგრამ ეს არის მხილება, მეტი რაღა უნდა იყოს და რეალურად ცოტათი ვადა მიცა ევროკავშირმა რომ იქნება და დაიბრუნონ. საბოლოო ჯამში ბლექსი პეტროლი მუშაობს რუსეთის გერეულზე. გერეო არის სამხედრო დაზვერვის სამსახური რუსეთის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი, რომელიც ემსახურება თავდაცვის ჯარებს და რუსულ ჯარს, იმისთვის რომ მან უზრუნველყოს ფინანსური უზრუნველყოფა მოახდინოს სამხედრო ოპერაციებს. აი ეს არის და ფარული ოპერაციების მათ შორის. არალეგალური ოპერაციების ისეთის, რომელსაც ახორციელებენ სხვადასხვა ქვეყნებში. დიდი მადლობა დიმიტრი ცქიტიშვილი საუბრობდა დღის ამბების პირდაპირ ეთერში და ჩვენ